ეს დომენიკოს ბალღობის დროინდელი თამაში იყო. სადღაციდან დაბრუნება. ვითომ შინ ბრუნდებოდა. ბრუნდებოდა დიდი განშორების შემდეგ. ნაბიჯი მძიმე, შებოჭილი და მაინც გასაქცევად გამზადებული. ვითომ ტანსაცმელ შემოფლეთილია, გაძარცვული და დამცირებული, ყველასაგან მიტოვებული, დასისხლიანებული. ვითომ ბრუნდება, ბრუნდება დიდი განშორების შემდეგ და ხეებს ებღაუჭება, მუხლი ეკეცება, მოდის, მაინც მოდის. ეს დომენიკოს ბალღობის დროინდელი თამაში იყო. სადღაციდან დაბრუნდა.